ცნობილი სპორტული მოვლენების უცნობი შტრიხები. ნიშნულოვანი სპორტული მიღწევების გაუხმაურებელი დეტალები. ლეგენდარული სპორტსმენების რეალური ისტორიები. შრალი სპორტული სტატისტიკის მიღმა. აღმოაჩინეთ სპორტული მედლის მეორე მხარე. სპორტული პანორამა. კახაგელაშვილთან ერთად. მოგესალმებით, სულიფასო მეგობრებო, დღეს პარასკევია და ტრადიციულად ამ დროს რადიო მედის ეთერში ვიწყებთ სპორტული პანორამის მორიგ გადაცემას, საუბრები სპორტზე. და არა მარტო სპორტზე, მე ამ გადაცემის სამყვანი კახაგელაშვილი ვარ. ტრადიციულად ვისაუბრებთ უახლოესი 7 დღის, ანუ დღეიდან 3 ოქტომბრიდან 9 ოქტომბრის ჩათვლით სპორტთან დაკავშირებულ მნიშვნელოვან მოვლენებზე. გავიხსენებთ სპორტში მოღვაწე იუბილარ პიროვნებებს და რა თქმა უნდა მოგითხრობთ საინტერესო ისტორიებს. ზუსტად 3 დღეში, 6 ოქტომბერს, აღინიშნება საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის დაარსებიდან 25 წლის იუბილე. ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის პირველი პრეზიდენტი გახლდათ ნონა გაფრინდაშვილი, ლეგენდარული ქართველი მოჭადრაკე, მეოცე საუკუნის საუკეთესო სპორტსმენი ქალბატონი. სხვადასხვა წლებში სეოკის პრეზიდენტები იყვნენ ასევე ჯანო ბაგრატიონი, ბატრი პატარკაციშვილი, გოგი თოფაძე, გია ნაცვლიშვილი. ამჟამად საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის ხელმძღვანელი ლერი ხაბელოვი გახლავთ. სხვათა შორის საბჭოთა კავშირის ქვეყნებს შორის საქართველო იყო პირველი რესპუბლიკა, სადაც საბჭოთა კავშირის არსებობის პერიოდში ეროვნული ოლიმპიური კომიტეტი დაფუძნდა. და აი ამ მართლაც ღირსშესანიშნავი თარიღის აღსანიშნავად ეროვნული ოლიმპიური კომიტეტი, ზოგადად ქართული სპორტული სამყარო, მონდომებით ემზადება, იგეგმება არაერთი მასშტაბური ღონისძიება და რა თქმა უნდა ძალიან ბევრი საპატიო სტუმრის ჩამოსვლა ჩვენს ქვეყანაში. სტუმრებს შორის იქნებიან საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი თომას ბახი, ევროპის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი პატრიკ ჰიკი, დაგეგმილია მათი შეხვედრა ჩვენი ქვეყნის პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილთან, კიდევ არაერთი მაღალი რანგის სტუმარი. სწორედ ამ მოვლენის გამო სპორტული პანორამის დღევანდელი გადაცემა ოდნავ განსხვავებული ფორმატით ჩაივლის. იგი პირობითად ორი ბლოკისგან იქნება შემდგარი. პირველ ბლოკში ტრადიციულად ვისაუბრებთ იუბილარ დიდ სპორტულ მოღვაწეებზე, საინტერესო მოვლენებზე, რომლებიც პირდაპირ რანაც ირიბად უკავშირდება სპორტს. ახლა მეორე ბლოკში გვეყოლება სტუმარი, საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი კახა ბერიძე. სტუმართან გარდა ზემო თქმული ღონისძიებებისა ვისაუბრებთ საქართველოს ოლიმპიური კომიტეტის მიერ გამავლილ 25-წლიან ისტორიაზე. ასე რომ საინტერესო გადაცემა გველის. მაშასე ვიწყებ სპორტული პანორამის მორი გადაცემას და ვიწყებთ მას კვირის მთავარ იუბილარზე საუბრით. დღეს იუბილარია ვიქტორ სანეევი, საქართველოს მეოცე საუკუნის საუკეთესო სპორტსმენი, მამაკაცი, სამგზის ოლიმპიური ჩემპიონი, სამაქტომაში და სამგზის მსოფლიო რეკორდსმენი. დღეს ბატონი ვიქტორი 79 წლის გახდა. სანეევი 8-ჯერ იყო ევროპის ჩემპიონი, 3-ჯერ დაასახელეს საქართველოს წლის საუკეთესო სპორტსმენად. დიდი სპორტსმენი, ოლიმპიური ღირსების, ასევე ვახტან გორგასლის პირველი და მეორე ხარისხის ორდენების კავალერია. სხვათა შორის სანეევი მძლეოსნობის ისტორიაში, მსოფლიო ისტორიაში ერთადერთი ათლეტი გახლავთ, რომელიც სამმაქტომაში სამგზის ოლიმპიური ჩემპიონია. მისი ეს მართლაც წარმოუდგენელი მიღწევა დღემდე განუმეორებელია. ამჟამად ბატონი ვიქტორი ავსტრალიაში ცხოვრობს. კვირის მთავარი მოვლენა ისიც დღევანდელი დღით თარიღდება. 1979 წლის 3 ოქტომბერი, ამ დღეს თბილისის დინამომ ქართული ფეხბურთის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ხმამაღალი გამარჯვება იზეიმა. ნოდარ ახალკაცის შეგირდებმა ჩემპიონთა თასის მე-16 ფინალური ეტაპის განმეორებით მატჩი ინგლისის ლივერპულს, ინგლისის მოქმე ჩემპიონს, თბილისში 3-0 ზლიეს. პირველი შეხვედრა ენფილდზე მასპინძლებს ჰქონდათ მოგებული 2-1. მერვედ ფინალში დინამო გავიდა. გოლები მატჩი რეი კლემენსის კარში ვლადიმერ გუცავემა, რამა შენგელიემ და ალექსანდრე ჩივაძემ გაიტანეს, ჩივაძემ პენალტიდან. თავსხმაწვი მასში დინამო სტადიონზე ამ შეხვედრას 90,000 გულშემატკივარი და ეს როის იყო ერთადერთი შემთხვევა, როდესაც მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე ტიტულოვანი კლუბი ევროპულ ტურნირებს პირველივე წრეში გამოეთიშა. დღეს ამ დაუვიწყარი მატჩიდან 35 წელი შესრულდა. 2008 წლის 5 ოქტომბერს ძიუდოისტთა შორის ტოკიოში გამართული მსოფლიოს გუნდური თასის გათამაშება, მსოფლიო ჩემპიონატი, საქართველოს ნაკრების სრული ტრიუმფით დასრულდა. საქართველოს ნაკრებმა მეორედ მოიპოვა
პლანეტის უძლიერესი ნაკრების ტიტული, ჩვენი გუნდის ღირსებას იმ მსოფლიო ჩემპიონატზე, ტოკიოში გამართულ ჩემპიონატზე. იცავდნენ ნესტორ ხერგიანი, მინდია ხომიზური, ზაზა კედელაშვილი, დავით ქეხვიშვილი, ვარლამ ლიპარტელიანი, ირაკლი ცირეკიძე და ლაშა კუჭიჯიანი. ნაკრებს კი შოთა ხაბარელი წვრთნიდა, ასევე ლეგენდარული ძიუდოისტი და მწვრთნელი. 4 ოქტომბერ 1987 წელი, ამ დღეს საბჭოთა კავშირის ჩემპიონატის უმაღლეს ლიგაში უკანასკნელი ქართული დერბი შედგა ლანჩხუთის გურიამ თბილისში დინამოსთან ითამაშა. დინამოელებმა მოიგეს ეს მატჩი 2-0. ეს იყო ლანჩხუთელთა პირველი და უკანასკნელი შეხვედრა, რომელიც მათ ეროვნულ სტადიონზე თბილისის დინამოს წინააღმდეგ საკავშირო პირველობის ეგიდით ითამაშეს. დინამოელთაგან იმ მატჩში 2-ვე გოლით ემურკეს ბაიამ გაიტანა. აქვე გეტყვით, რომ ამ გუნდების პირველი წრის შეხვედრა ლანჩხუთში 26 მაისს გაიმართა. ეს მატჩი უგოლოდ 0-0 დასრულდა. ის იყო საბჭოთა კავშირის ჩემპიონატის საიუბილეო 50-ე გათამაშება, რომელიც თბილისის დინამო 13 ადგილზე დაასრულა, ხოლო გურია ბოლო 16 ადგილზე გავიდა და დატოვა უმაღლესი ლიგა. თუმცა 2 წლის შემდეგ გურია კვლავ დაბრუნდა საბჭოეთის ელიტურ საფეხბურთო ლიგაში, მაგრამ როგორც ცნობილია, ქართულმა კლუბებმა, გურიამ და დინამომ, ისევე როგორც ოდნავ მოგვიანებით ლიტვის უძლიერესმა გუნდმა ვილნიუსის ჟალგირისმა, უარი თქვეს საბჭოთა კავშირის ჩემპიონატში მონაწილეობაზე. ამ კვირაში საქართველოს ეროვნული ნაკრების ორი ყოფილი ფეხბურთელი გახლავთ იუბილარი. 6 ოქტომბერს ზურაბ ხიზანიშვილის დაბადების დღეა, თბილისის დინამოს, თბილისის ლოკომოტივის, საფეხბურთო კლუბ თბილისის, ასევე შოტლანდიის დანდის და გლაზგო რეინჯერსის, ინგლისური პრემიერ ლიგის ბინადარ ბლეკბერნ როვერსის, ნიუკასლ იუნაიტედის, რედინგის და თურქული კაისერის ბორის მცველი. იუბილარია 6 ოქტომბერს. ხიზანიშვილი მოგეხსენებათ იყო საქართველოს ეროვნული ნაკრების კაპიტანი. ხოლო 9 ოქტომბერს იუბილარია სოსო ჭედია, თბილისის დინამოს საბჭოთა კავშირის იუნიორთა და ახალგაზრდული ნაკრები გუნდების მცველი. იმ პერიოდის საბჭოთა კავშირის ჩემპიონატებში ერთ-ერთი საუკეთესო, უდაოდ საუკეთესო მცველი იყო საკავშირო ნაკრებთა კაპიტანი. 1985 წლის 20-ლამდელ ფეხბურთელთა შორის მსოფლიო პირველობის პრიზიორი გახლავთ. თბილისის დინამოში გამოდიოდა 7 სეზონის მანძილზე 1983-90 წლებში. 90 წელს სოსო ჭედია თბილისის დინამოს რიგებში საქართველოს ეროვნული ჩემპიონატის პირველი გამარჯვებული გახდა. თამაშობდა კარიერის მანძილზე კვიპროსის ანორთოსისში. შემდეგ იგი ამ კლუბსა და ასევე პირიოსის ოლიმპიაკოსში მთავარი მწვრთნელის თემურ ქეცბაიას თანაშემწე იყო. ამჟამად ჭედია, როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ნაკრებში ქეცბაიას ასისტენტია. 2006 წლის 3 ოქტომბერი გერმანიის კინოთეატრებში ცნობილი გერმანელი რეჟისორის ზონკე ვორტმანის დოკუმენტური გახმაურებული დოკუმენტური ფილმი უჩვენეს. ფილმი სახელწოდებით გერმანია ზაფხულის სიზმარი, ფილმი მსოფლიო ჩემპიონატზე 2006 წლის გერმანიაში გამართულ მსოფლიო ჩემპიონატზე ბუნდეს ნაკრების გამოსვლას ეძღვნება ვორტმანი და მისი გადამღები ჯგუფი ჩემპიონატის მსვლელობისას და ასევე მთელი წინა სამუნდიალო პერიოდის მანძილზე იურგენ კლინსმანის გუნდს ახლდა თან. კინემატოგრაფისტებს უფლება ჰქონდათ 2 წლის მანძილზე ნაკრებთან ერთად ეცხოვრათ, გადაეღოთ ფეხბურთელები, როგორც უშუალოდ მატჩების მსვლელობისას, ასევე საწვრთნელი პერიოდის და დასვენების პერიოდშიც. ვერტიანობაში გადაღებული იქნა 1000 საათი, ფილმი კი მხოლოდ 180 გრძელდება, ბუნებრივია მონტაჟის შემდეგ. ეს ფილმი გერმანიის საფეხბურთო ნაკრების და ზოგადად გერმანული ფეხბურთის კომაქტა შორის საკმაოდ დიდი პოპულარობით სარგებლობს. მოკლედ ამ რეჟისორის შესახებ, ცნობილი რეჟისორია განსაკუთრებით სამშობლოში, ბუნებრივია, ზონკე ვორტმანი, მან სახელი გაითქვა ასევე ძალზე ცნობილი ფილმით სახელწოდებით ბერნის სასწაული. ფილმი 1954 წელს შვეიცარიაში გამართულ მსოფლიო ჩემპიონატს, უფრო ზუსტად კი ამ ჩემპიონატის ფინალს ეძღვნება, ფინალურ მატჩს. ფინალში, როგორც ვიცით, ბერნის სტადიონ ვანკდორფზე ფედერაციული რესპუბლიკის ნაკრებმა უნგრეთის დიდი გუნდი დაამარცხა 3-2. გერმანია გახდა მსოფლიო ჩემპიონი ფერენც პუშკაშის და ზოლტან ციბორის გოლებით. უნგრელები უკვე მერვე წუთზე 2-0 ამარცხებდნენ გერმანელებს, მაგრამ გერმანელებმა სასწაული მოახდინეს, გერმანული ხასიათი გამოავლინეს და მატჩის დარჩენილ დროში 3 გოლი გაუტანეს უნგრელებს. გამარჯვების გოლი ჰელმუტ რანის ანგარიშზე 84 წუთზე, არადა მატჩის გამოკეთილ ფავორიტად უნგრეთის ნაკრები მიიჩნეოდა ჯგუფურ ეტაპზე. როგორც ცნობილია, მომავალი ფინალისტები ერთ ჯგუფში მოხვდნენ და მაშინ უნგრეთმა 8-3 გაანადგურა გერმანია, ანუ არავინ იფიქრებდა, თუ
ფინალში გერმანია შეძლებდა მათზე 10 თავით მაღლა დგომ. ყოველ შემთხვევაში ასე ჩანდა ფინალამდე უნგრეთის დიდი გუნდის დამარცხება. შეხოთაშორის ამ მარცხით შეწყდა უნგრელთა ძლევამოსილი 32 მატჩიანი წაუგებელი სერია. უნგრეთის დამარცხებას 4 წლის მანძილზე ვერც ერთი მსოფლიო სანაკრებო გრანდი ვერ ახერხებდა. აი ამ მოვლენას მიუძღვნა ზონკე ვორტმანმა ნახსენებული ცნობილი ფილმი, რომელმაც საყოველთაო აღიარება მოუტანა რეჟისორს. კიდევ ერთი ძალზე ცნობილი პიროვნება 1898 წლის 5 ოქტომბერს დაიბადა ოტორინო ბარასი, ცნობილი იტალიელი საფეხბურთო ფუნქციონერი. იტალიაში მასშტაბურად იგეგმება, როგორც იტალიური პრესა ეთყობინება ბარასის ეს ამიუბილის აღნიშვნა. ბარასი დღემდე ყველაზე პოპულარულ და საყვარელ საფეხბურთო მოღვაწედ მიიჩნევა იტალიაში. 1946-48 წლებში იყო იტალიის საფეხბურთო ასოციაციის პრეზიდენტი, 1984 წლის მსოფლიო ჩემპიონატის მთავარი ორგანიზატორი. სწორედ ბარასი გახლდათ. მსოფლიოს მეორე საფეხბურთო ჩემპიონატი მის სამშობლოში იტალიაში ჩატარდა. მსოფლიო ჩემპიონი კი პირველად იტალიის ნაკრები გახდა. ოტორინო ბარასის საფეხბურთო ხედვები საორგანიზაციო კუთხით, ასევე მისი ნოვატორული იდეები მთელ მსოფლიოში დიდი ავტორიტეტით სარგებლობდა. ამიტომ ფიფას ხელმძღვანელობა მას მომდევნო 1998 წელს საფრანგეთში დაგეგმილი მსოფლიო ჩემპიონატის ორგანიზებაში სთხოვა დახმარება. მოგეხსენებათ, ის მუნდიალიც იტალიის ტრიუმფით დასრულდა. გარდა ამისა, საფრანგეთში გაიმართა ის მსოფლიო ჩემპიონატი, როგორც უკვე აღნიშნეთ. გარდა ამისა, ფიფამ ბარასი მომდევნო 1950 წელს ბრაზილიაში გამართული მუნდიალის საორგანიზაციო კომიტეტის ერთ-ერთ უპირველეს ფუნქციონერად მიავლინა და იქაც ძალზედ წარმატებით იღვაწა ამ პიროვნებამ. თუმცა მანამდე, ანუ ბრაზილიის მუნდიალამდე, მის ბიოგრაფიაში იყო ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ეპიზოდი, რომელიც მეორე მსოფლიო ომის პერიოდს უკავშირდება. როგორც მოგეხსენება, ომის გამო მსოფლიო საფეხბურთო ჩემპიონატი 12 წლიანი პაუზის შემდეგ 1950 წელს გაიმართა. მსოფლიო ჩემპიონი გუნდისთვის განკუთვნილი ჟიულ რიმეს სახელობის თასი იტალიაში, კერძოდ კი რომში, ფედერალური ბანკის შენობაში ინახებოდა და აი ოტორინო ბარასიმ ყველასათვის უჩუმრად სასაული რამ ჩაიდინა. ეს თასი შეიძლება ითქვას მოიპარა და სახლში წაიღო, სადაც მთელი 12 წლის მანძილზე საკუთარი საწოლის ქვეშ ფეხსაცმელების ყუთში მალავდა. ამ გზით მან ჟიულ რიმეს თასი იტალიაში არსებული ნაცისტური რეჟიმის პერიოდში არეულობების დროს შესაძლო დაკარგვას გადაარჩინა. ომის დამთავრების შემდეგ, როდესაც ყველაფერი დაწყნარდა და მსოფლიო ჩემპიონატის ჩატარებისთვისაც მოიცალეს, ბარასიმ აღნიშნული თასი თავად ჩაიტანა ბრაზილიაში, შეხოთაშორის ომის დროს დაომამდეც. იგი საკმაოდ დიდი გავლენით სარგებლობდა დიქტატორ ბენიტო მუსოლინის მმართველობისას. არაერთი საპასუხისმგებლო თანამდებობა ეკავა იტალიის საფეხბურთო ასოციაციაში. ოდნავ მოგვიანებით, საუბარი 1954-56 წლებზე, მუსოლინის დაპატიმრების და ქვეყნიდან მისი განდევნის შემდეგ ბარასი იტალიის ფეხბურთის ფედერაციის კომისარი გახდა. 1956 წლიდან 12 წლის მანძილზე, 58 წლამდე იგი იტალიის ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი იყო. 1952 წლიდან სიცოცხლის ბოლომდე, ანუ 1971 წლამდე იგი გახდა ფიფას აღმასრულებელი კომიტეტის წევრი. ვახსენე, ბენიტო მუსოლინი იტალიური ფაშიზმის ერთ-ერთი ფუძემდებელი და მისი ბელადი, ანუ იტალიურად დუჩე, დიქტატორი მუსოლინი, ფრიად საინტერესო, უნიკალური და უდაოდ ეპოქალური პიროვნება, თუმცა რბილად რომ ვთქვათ, მკვეთრად გამოხატული უარყოფითი აქცენტებით. მუსოლინი გახლდათ სპორტის დიდი მოყვარული, მისი მთავარი გატაცება, ანუ ჰობი, გახლდათ ფარიკაობა, ცურვა, სათხილამურო სპორტი, ასევე ცხენოსნობა. ცნობილი ფაქტია, რომ მუსოლინის არაერთხელ აქვს მიღებული მონაწილეობა საერთაშორისო რეგატაში. იგი ფართოდ ეწეოდა ჯანმრთელი ცხოვრების წესის პროპაგანდას. მუსოლინის ერთ-ერთი უსაყვარლესი სპორტის სახეობა გახლდათ ფეხბურთიც, ხოლო მისი ფავორიტი გუნდი, რაოდენ გასაოცარიც არ უნდა იყოს, ბოლონია. დღეს სწორედ ამ კლუბის დაარსების დღე გახლავთ. 1909 წლის 3 ოქტომბერს ქალაქ ბოლონიაში დაარსდა ამავე სახელწოდების საფეხბურთო კლუბი, შეხოთაშორის ერთ-ერთი ტიტულოვანი კლუბი იტალიაში. ბოლონია ქვეყნის 7 გზის ჩემპიონია, 7 ჯერ აქვს მოგებული სკუდეტო.
ამ მაჩვენებლებით იგი მხოლოდ იუვენტუს, მილანს, ინტერს და ასევე ჯენოას ჩამორჩება. ჯენოა 9 გზის ჩემპიონია. პირველი მატჩი ბოლონიამ მცირე ექსკურსია მასთან დაკავშირებით 1910 წლის 20 მარტს გამართა ქალაქური დერბი ვირტუსი ბოლონია. მატჩი ბოლონიამ 9-1 მოიგო. რატომ უყვარდა მუსოლინის მაინც და მაინც საფეხბურთო კლუბი ბოლონია, გუნდი რომელიც მისი მმართველობის პერიოდში 6 ჯერ გახდა იტალიის ჩემპიონი, საუბრობდნენ გარკვეულ მიკერძოებაზეც მსაჯების ფუნქციონერების მხრიდან გასაგები მიზეზების გამო. მიზეზი ერთო ბანალური გახლავთ, ქალაქი ბოლონია იტალიის ქალაქებს შორის ფაშიზმის ყველაზე დიდ მხარდაჭერ ქალაქად და შესაბამისად დუჩეს რეჟიმის მხურვალე მხარდამჭერად მიიჩნეოდა. აბსოლუტურად ყველა არჩევნებზე ამ ქალაქის მოსახლეობის ამის 100% ხმას სწორედ იტალიის ფაშისტურ პარტიას, მუსოლინის პარტიას აძლევდა. და ბოლოს ბოლონიას შემდეგ მუსოლინის საყვარელი საფეხბურთო გუნდი რომის ლაციო გახდა. ლაციო, რომლის საკლუბო ემბლემაზეც, როგორც ცნობილია, დღესაც არიულ რომაული სიმბოლო არწივია გამოსახული. ეხლა ჩვენს გადაცემაში მცირე სარეკლამო პაუზის დრო და ახლობებით 3-4 წუთში სპორტული პანორამა დაბრუნდება. აღმოაჩინეთ სპორტული მედლის მეორე მხარე. სპორტული პანორამა. კახაგელაშვილთან ერთად. სპორტული პანორამა ბრუნდება ეთერში რამდენიმე უცხოელ ფეხბურთელზე ვისაუბრებით. მეორე ნაწილში ჯოკსტინი, ესეთი ცნობილი ლეგენდარული შოტლანდიელი ფეხბურთელი, განსაკუთრებით წარმატებული მწვრთნელი, გახლავთ იუბილარი ამ დღეებში, ახალგაზრდობაში ფაბრიკის მუშა, პროფესიონალი ფეხბურთელი კი 28 წლის ასაკში გახდა და ყოველკვირეულად 12 გირვანქას უხდიდნენ. ეს ფეხბურთელისთვის მაშინ საკმაოდ მაღალი ჯამაგირი გახდა. 1940-50-იან წლებში გამოდიოდა შოტლანდიის საფეხბურთო კლუბ ალბიონ როვერსში, ასევე უელსში, ლანელი ტაუნში და გლასგოს სელტიკში თამაშობდა, იყო სელტიკის კაპიტანი. აქტიური საფეხბურთო კარიერა კი 34 წლისა მძიმე ტრავმის გამო შეწყვიტა. ანუ სულ 6 წელი ითამაშა ჯოკსტინმა და ამ 6 წლის მანძილზე იგი შოტლანდიის ფეხბურთის ისტორიაშია შესული. განსაკუთრებით გამოიჩინა თავის სამწვრთნელო ასპარეზზე, სათავეში შედგა დამფერმლაინს. სწორედ ჯოკსტინის სამწვრთნელობისას მოდის ამ კლუბის, ამ მოკრძალებული კლუბის ყველაზე მაღალი წარმატებები. შოტლანდიის თასი მოიგო დამფერმლაინმა ჯოკსტინის თაოსნობით. მუშაობდა შოტლანდიის ეროვნულ ნაკრებში საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდის მანძილზე, წვრთნიდა სელტიკს 75-78 წელს, 13 წელი ედგა გლასგოს სელტიკს სათავეში, ლიც იუნაიტედის მწვრთნელი გახლდათ. სწორედ ჯოკსტინის თაოსნობით მოიგო სელტიკმა 1967 წელს ჩემპიონთა თასი, როდესაც ფინალში სელტიკმა მილანის ინტერი დაამარცხა 2-1. გლასგოელებთან ერთად 10-ჯერ მოიგო ასევე შოტლანდიის ჩემპიონობა. შოტლანდიის ნაკრები 1982 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე გაიყვანა. იმ მსოფლიო ჩემპიონატზე ჯოკსტინის ნაკრები, შოტლანდიის ნაკრები საბჭოთა კავშირის ნაკრების მეტოქე გახდა ჯგუფში, ცნობილი მატჩი, რომელიც 2-2 დასრულდა და ორივე გოლი შოტლანდიელთა კარში საბჭოთა ნაკრების შემადგენლობაში ქართველებმა გაიტანეს, ალექსანდრე ჩივაძემ და რამა შენგელიამ. შოტლანდია ჩარჩა მაშინ ჯგუფში. გადამწყვეტ მატჩში საბჭოელებმა ფრეს მიაღწიეს, ფრე აწყობდა საბჭოთა კავშირს და შემდეგ, როგორც ვიცით, საბჭოთა კავშირის ნაკრები გავიდა მომდევნო ჯგუფურ ეტაპზე. ჯოკსტინი შესარჩევ ციკლში, სხვათა შორის, მომდევნო მონდიალის, ანუ მექსიკის 86 წლის მსოფლიო ჩემპიონატის შესარჩევ ეტაპზე ჯოკსტინის ასისტენტი და მოსწავლე გახლდათ ალექს ფერგიუსონი, სერ ალექსი, სწორედ ჯოკსტინის მოწაფე გახლდათ იმ ხანად ძალზედ ახალგაზრდა ფერგიუსონი. ჯოკსტინი 1985 წლის 10 სექტემბერს უელსთან მსოფლიო ჩემპიონატის საკვალიფიკაციო მატჩის მსვლელობისას სტადიონზე გულის შეტევით გარდაიცვალა. კიდევ ერთი ლეგენდარული ფეხბურთელი, 6 ოქტომბერს აღინიშნება მისი იუბილე, ეს არის ტომი ლოუტონი, ინგლისელი ფეხბურთელი, ასევე ლეგენდარული ევერტონის, ბარნლის, ჩელსის და ნოტს ქაუნთის ფორვარდი. ლივერპულის, ევერტონის რიგებში ზედიზედ 2-ჯერ გახდა ინგლისის ჩემპიონი და იმ ორი სეზონის მანძილზე 62 გოლი გაიტანა. ანალოგიურ წარმატებას მიაღწია ლოუტონმა ჩელსიში გამოსვლისას. მან პირველობა სტენფორდ ბრიჯზეც მოიპოვა, ინგლისის ჩემპიონი ჩელსის რიგებშიც გახდა.
ხოლო იმ ჩემპიონატში ლოლოტონმა 30 გოლი გაიტანა 1947 წელს. ლოლოტონმა მოულოდნელი გადაწყვეტილება მიიღო და მესამე ლიგაში მოასპარეზე ნოც კაუნტიში იმხანად სარეკორდო სატრანსფერო თანხა 20000 გირვან კასტერლინგად გადავიდა. ლოლოტონი ერთადერთი ფეხბურთელია, რომელიც ინგლისის ნაკრებში მესამე დივიზიონის გუნდიდან მიიწვიეს. ინგლისელთა უპირველეს გუნდში მას დებიუტი 19 წლისას ჰქონდა. ტომი ლოლოტონი 1996 წელს გარდაიცვალა. 6 ოქტომბერს იუბილარია სპორტის კიდევ ერთი ლეგენდა, ჰოკეისტი, რუსი ჰოკეისტი ბორის მიხაილოვი, საბჭოთა კავშირის ნაკრებისა და მოსკოვის ცსკას ლეგენდარული კაპიტანი, 70-იანი წლების ფორვარდთან მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო სამეულის წევრი, საუბარია მიხაილო პეტროვ ხარლამოვის ტრიოზე. სამგზის ოლიმპიური ჩემპიონი გახლავთ ბორის მიხაილოვი და მსოფლიოსა და ევროპის მრავალგზის ჩემპიონი. 2007 წლის 7 ოქტომბერი რეკონსტრუქციამდე ბოლო მატჩი ჩატარდა ლონდონის უემბლი სტადიონზე მსოფლიო ჩემპიონატის შესარჩევი ციკლის ერთ-ერთ შეხვედრაში. მასპინძელმა ინგლისმა გერმანიის ნაკრებთან წააგო 0-1. ამ მატჩის შემდეგ პოსტი დატოვა ინგლისელთა დამრიგებელმა კევინ კიგანმა. 8 ოქტომბერი 1992 წელი ფიფას აღმასრულებელმა კომიტეტმა გადაწყვიტა, რომ რიგით მეორე მსოფლიო ჩემპიონატი იტალიაში ჩაეტარებინა. ვისაუბრეთ ამ ჩემპიონატზე ოტორინო ბარასთან დაკავშირებით. მუნდიალზე მონაწილეობა იუარა მოქმედმა მსოფლიო ჩემპიონმა ურუგვაის ეროვნულმა ნაკრებმა. ურუგვაელებმა ერთგვარად სამაგიერო გადაუხადეს ურუგვაიში ჩატარებულ პირველ მსოფლიო ჩემპიონატზე ევროპულ საფეხბურთო ფედერაციებს, განსაკუთრებით იტალიის ფეხბურთის ფედერაციას. არჩეულობის გამო ურუგვაის მუნდიალზე ევროპიდან მხოლოდ 4 ქვეყანა გახდა წარმოდგენილი: საფრანგეთი, იუგოსლავია, რუმინეთი და ბელგია. ურუგვაელებს მხარი კიდევ რამდენიმე სამხრეთ ამერიკულმა ქვეყანამ აუბა, კერძოდ პარაგვაიმ, პერუმ, ბოლივიამ და ჩილემ. იტალიელებმა კი ურუგვაელთა უარი მსოფლიო ჩემპიონობის დაკარგვის შიშით ახსნეს. 8 ოქტომბერი 1928 წელი დაიბადა ლეგენდარული ბრაზილიელი ფეხბურთელი ვალდირ პერეირა, რომელიც საფეხბურთო სამყაროში დიდი სახელითაა ცნობილი. 1958 და 1962 წლების მსოფლიო ჩემპიონი გუნდის ბრაზილიის ეროვნული ნაკრების ერთ-ერთი კაშკაშა ვარსკვლავი. ეროვნულ ნაკრებში 73 მატჩი ჩაატარა, გაიტანა 20 გოლი. თამაშობდა რამდენიმე კლუბში საკლუბო დონეზე, მათ შორის მადრიდის რეალის რიგებში, რეალის რიგებში 1959 და 1960 წლებში ჩემპიონთა თასი მოიგო. დიდი გამოირჩეოდა დარტყმის შესრულების ორიგინალური, უნიკალური მანერით, შეიძლება ითქვას, რომელსაც ხმელი ფოთოლი შეარქვეს. სწორედ აქედან მოდის ეს ტერმინი. 1964 წლიდან იგი ხელმძღვანელობდა პერუს საფეხბურთო კლუბ მოკრძალებულ სპორტინგ კრისტალს და ეს გუნდი ქვეყნის საკლუბო ლიდერად აქცია. 1970 წელს სათავეში ჩაუდგა ბუენოს აირესის რივერ პლეიტს და გუნდს წარმატება მოაპოვებინა, მიუხედავად იმისა, რომ სამწვრთნელო ლიცენზიის არქონის გამო მატჩების მსვლელობისას გასახდელში შესვლა ეკრძალებოდა და ფეხბურთელებთან საუბარი. მოგვიანებით წვნიდა სტამბულის ფენერბახჩეს, ასევე საუდის არაბეთის ნაკრებს და მშობლიურ გუნდებს, სამშობლოში კერძოდ ატლეტიკო მინეიროს და კრუზეიროს. ლეგენდარული ფეხბურთელი დიდი 2001 წლის 12 მაისს გარდაიცვალა. 2009 წლის 9 ოქტომბერს საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის ხდომაზე გადაწყდა, რომ რიო-დე-ჟანეიროს დამდეგ 2011 წლის ოლიმპიური თამაშების პროგრამაში სპორტის ორი ახალი სახეობა შევიდოდა: გოლფი და შვიდკაცა რაგბი. მოგეხსენება, სწორედ ეს სახეობები წარმოდგენილი იქნება 2 წლის შემდეგ რიო-დე-ჟანეიროს ოლიმპიურ თამაშებზე. 9 ოქტომბერი 1962 წელი ანდრეს დაიბადა ცნობილი არგენტინელი ფეხბურთელი ხორხე ლუის ბურუჩაგა, არგენტინელი გოლეადორი. 1986 წლის მსოფლიო ჩემპიონატის ფინალში ისტორიული გოლის ავტორი ბურუჩაგამ დიეგო მარადონას ზღაპრული პასის წყალობით მესამე გადამწყვეტი გოლი გაუტანა გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის ნაკრებს. კარლოს ბილარდოს გუნდი მსოფლიო ჩემპიონი გახდა გერმანიის ნაკრებს. ნაკრები, როგორც მოგეხსენებათ, მომდევნო მსოფლიო ჩემპიონატზე კაიზერ ფრანც ბეკენბაუერი ხელმძღვანელობდა გერმანიას. მომდევნო მუნდიალზე გახდა
იტალიაში მსოფლიო ჩემპიონი არგენტინის ნაკრებში ბურუჩა გასორმოს და 19 მატჩი აქვს ჩატარებული 13 გოლი მის ანგარიშზე. საკლუბო დონეზე კი იცავდა სამშობლოში არსენალ სარანდის, ინდეპენდიენტეს და ასევე ფრანგული კლუბების ნანტის და ვალანსიენის ღირსებას. დაბლობს 9 ოქტომბერ 1990 წელი გარდაიცვალა ბორის პაიჭაძე, ლეგენდარული ქართველი ფეხბურთელი, მეოცე საუკუნის საუკეთესო ქართველი ფეხბურთელი. 16 წლის ასაკიდან გამოდიოდა ფოთის საზღვაო ტექნიკუმის, ხოლო 1 წლის შემდეგ ქალაქ ფოთის ნაკრებში, ქალაქ ფოსთავის ნაკრები ყავდა იმხანად. 1986 წელს საბჭოთა კავშირის პირველი ჩემპიონატის დაწყებამდე, ცოტა ხნით ადრე, ბორის პაიჭაძე ამიერკავკასიის რესპუბლიკების ცენტრალური კომიტეტის პირველი მდივნის ლავრენტი ბერიას მოთხოვნით საქართველოს მთავარ საფეხბურთო გუნდში, თბილისის დინამოში გადავიდა. იმხანად პაიჭაძის მამა სოლომონ პაიჭაძე, ცნობილი ფაქტი გახლავთ ეს, დაპატიმრებული იყო, მაგრამ ბერიასთან პირადად შეხვედრის დროს, რამდენჯერმე შეხვედრია ბორის პაიჭაძე ბერიას მამის თაობაზე, არასოდეს არ უსაუბრია. 1940 წელს დინამოს კაპიტნის პოსტზე ბორის პაიჭაძემ, დინამოს პირველი კაპიტანი შოთა შავგოლიძე შეცვალა, შემდგომში 10 სეზონის განმავლობაში იგი გახლდათ გუნდის კაპიტანი. საკავშირო ჩემპიონატებში ჩაატარა 181 მატჩი, 99 გოლი გახლავთ ბორის პაიჭაძის აქტივში. ფეხბურთელთა შორის ერთ-ერთ ყველაზე ახალგაზრდა სპორტის დამსახურებული ოსტატის წოდება მიენიჭა. აქტიური სპორტსმენის კარიერის მანძილზე ბორის პაიჭაძეს არც ერთი გაფრთხილება არ მიუღია, არც ერთი ყვითელი ბარათი. უნიკალური ფაქტი ბუნებრივია. თბილისის დინამოში ბორის პაიჭაძე იყო თბილისის დინამოს გუნდის უფროსი, შემდეგ უფროსი მწვრთნელი, იყო დინამო სპორტული კომბინატის და დინამო სტადიონის დირექტორი 1991 წლიდან, როგორც ცნობილია ეროვნული სტადიონი, ამჟამად დინამო არენა ბორის პაიჭაძის სახელს ატარებს. ამით სპორტული პანორამის პირველი ბლოკი დასრულდა. შეგახსენებთ, მეორე ბლოკი გველოდება. მეორე ბლოკში ვეყოლება სტუმარი, საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი კახა ბერიძე. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, უფესო მეგობრებო, 6 ოქტომბერს სამ დღეში აღინიშნება საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის დაარსებიდან 25 წლის იუბილე. ამ თარიღის აღსანიშნავად ეროვნული ოლიმპიური კომიტეტი, ზოგადად ქართული სპორტული სამყარო, მონდომებით ემზადება. იგეგმება არაერთი მასშტაბური ღონისძიება და რა თქმა უნდა ძალიან ბევრი საპატიო სტუმრის ჩამოსვლა ჩვენს ქვეყანაში. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ სტუმრებს შორის იქნებიან საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი ტომას ბახი, ევროპის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი პატრიკ ხიკი. დაგეგმილია ღონისძიებების გარდა სტუმართან, კახა ბერიძესთან ერთად ვისაუბრებთ საქართველოს ოლიმპიური კომიტეტის მიერ გამავლილ 25-წლიან ისტორიაზე. ასე რომ დარჩით რადიო იმედზე საინფორმაციო გამოშვების შემდეგ, ასე დაახლოებით 10 საათ წუთზე სპორტული პანორამა სტუმართან ერთად დაბრუნდება. აღმოაჩინეთ სპორტული მედლის მეორე მხარე. სპორტული პანორამა კახა გელაშვილთან ერთად. მაშასე სპორტული პანორამა ბრუნდება ეთერში, მეორე ბლოკი, როგორც დავაანონსეთ. შეგახსენებთ, ვიფასო მეგობრებო, სამ დღეში 6 ოქტომბერს აღინიშნება საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის დაარსებიდან 25 წლის იუბილე. ამ თარიღის აღსანიშნავად ეროვნული ოლიმპიური კომიტეტი არაერთ მასშტაბურ ღონისძიებას გეგმავს, ასევე არაერთი მაღალი რანგის სტუმარი ჩამოვა ჩვენს ქვეყანაში, მათ შორის სტუმრებს შორის იქნებიან საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი ტომას ბახი, ევროპის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი პატრიკ ხიკი. დაგეგმილი ღონისძიებების გარდა სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. ჩვენი სტუმარი კი, როგორც უკვე გაუწყეთ სპორტული პანორამის პირველ ბლოკში, არის საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი კახა ბერიძე. კახა, მოგესალმები, მადლობა სტუმრობისთვის რადიო იმედში. მე სანამ საუბარს დავიწყებთ, მინდა ჩვენს მსმენელს ვუთხრა, რომ თავისი ახალგაზრდული ასაკის მიუხედავად კახა არის ამ ორგანიზაციის ერთ-ერთი სტაჟიანი თანამშრომელი. კახა 16 წელია, ხომასია კახა? ბატონო, ვარცდებით. გსეოქში მოღვაწეობს, აქვე ბევრმა პრინციპში ყველამ იცის ალბათ, მაგრამ მაინც ვიტყვი, სეოკი არის საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის აბრევიატურა.
კახაგახლავ ციტასო მეგობრებო უშუალო მომსწრე იმ მოვლენებისა და არ შევუშინდებით ვიტყვი იმ ქარტეხილებისა რომელიც საქართველოს ოლიმპიურ კომიტეტში ამსლების მანძილზე განვითარდა სანამ საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის ირგვლივ ვისაუბრებთ მცირე ისტორიულ ექსკურსს შემოგთავაზებთ მე მინდა ჩვენი ოლიმპიური კომიტეტის 25 წლის იუბილესთან დაკავშირებით დაგეგმილ ღონისძიებებზე ვისაუბროთ კახა გახლავთ ერთ-ერთი ორგანიზატორი და შემსრულებელი ასე ვთქვათ ამ ღონისძიებებისა ზუსტად 25 წლის წინ 1999 წლის 6 ოქტომბერს დაარსდა საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტი ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის პერიოდში და აქვე ვთქვათ ხახა რომ საბჭოთა კავშირის რესპუბლიკებს შორის ეს იყო პირველი დამოუკიდებელი ეროვნული ოლიმპიური კომიტეტი. ვაჟობთ ამხრივ პრიბალტიკის ქვეყნებსაც და ხელს საბჭოთა კავშირის რესპუბლიკებს. უკვე გასახის ღონისძიებები გველოდება, ვინ ჩამოდიან პირველ რიგში, ორი მათგანი უკვე ახსენე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ კახა, დიდ მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მოწვევისთვის. მცირე ექსკურსი გააკეთე შენ თუ რა ღონისძიებები არის დაგეგმილი 25 წლის იუბილესთან დაკავშირებით. მინდა გითხრათ რომ მიუხედავად ახალგაზრდული ასაკისა, თუ შეიძლება ითქვას 25 წელი არ არის ახლა ისეთი, თუ გავითვალისწინებთ იმას რომ სულ რამდენიმე თვის წინ იტალიის ოლიმპიურ კომიტეტს შეუსრულდა 100 წელი, ამის გათვალისწინებით და ამის ფონზე ბუნებრივია 25 წელი მოჩანს ძალიან ისეთ პატარა ასაკად ბუნებრივია. თუმცა ამ წლების მანძილზე ეროვნულმა ოლიმპიურმა კომიტეტმა ნაბიჯ-ნაბიჯ ბუნებრივია გადალახა ყველა ის სიძნელე ბუნებრივია ხა ყველაფერი ახრდა თან სიძნელეებიც ახრდა თან ამ ყველაფერს როდესაც იწყებოდა ოლიმპიური კომიტეტის დაარსება მარტივად რა თქმა უნდა არაფერი არ მომხდარა მით უმეტეს 99 წელი ბუნებრივია ყველა ვიცით რა პერიოდია ჯერ კიდევ ასე ვთქვათ კომუნისტური წყობა არის ქვეყანაში და ბუნებრივია ძალიან ბევრი მოწინააღმდეგეც იყო ამ ყველაფრისა და ასე ვთქვათ დიდი ხალისით ბევრი არ შეხვედრია თუმცა ბუნებრივია საქართველოში კი საქართველოში რა თქმა უნდა და მაგრამ ყველაფერს მიუხედავად 99 წლის 6 ოქტომბერს თბილისის ჭადრაკის სასახლეში 327 დელეგატი შეიკრიბა, მათ შორის ძალიან ბევრი წარმოსადეგი ადამიანი, ხა ის მათი სახელები და გვარები რო ჩამოთვალო, ძალიან შეიძლება სწორად ვიყოთ, ძალიან გირსეული ერთი მათგანის კმარა ვის სახელს და გვარსაც ვიტყვი, ქალბატონი ნონა გაფრინდაშვილი, რომელიც შემ იგივე ვიქტორ სანევი, რომის დაბადების დღეს არის და მინდა ვისარგებლო შემთხვევით მიულოთ მას ეს თარიღი. მქონდა საუბარი ჩვენს პირველ ბლოკში ბატონ ვიქტორზე, ბატონო და შემთხვევით არ ყოფილა ისიც, რომ ქალბატონი ნონა შემდეგ არჩეული იქნა სეოკი პირველ პრეზიდენტად. და ერთ-ერთი ვიცე-პრეზიდენტად ვიქტორ სანევი, ბატონი ვიქტორი. მაგაზე ალბათ კიდე გვექნება შესაძლებლობა უფრო სლად ვისაუბროთ ახლა რაც შეეხება კითხვას 25 წლის იუბილესთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი და პომპეზური ღონისძიებებია კახა დაგეგმილი. ასე ვთქვათ, შევეჭიდეთ ოლიმპიური კომიტეტი ძალიან ესე ვთქვათ რთულ საქმეს ამხრივ, მაგრამ იმსახურებს ბუნებრივია ოლიმპიური კომიტეტი საქართველოში, რომ ეს თარიღი 25 წლის იუბილე იქნეს აღნიშნული არა ასე ვთქვათ ჩვეულებრივად, არამედ უფრო მაღალ დონეზე. ამიტომაც თბილისში ჩამოვა სოკის პრეზიდენტი უკვე აღნიშნება ხი ასევე პატრიკ ჰიკი, რომელიც ჩვენი ქვეყნის და ქართული სპორტის ძალიან დიდი ასე ვთქვათ მეგობარი არის. კი, დამირწმუნები ალბათ ამაში და ძალიან ბევრჯერ არის ეს არ იქნება მისი პირველი ვიზიტი თბილისში, ძალიან ბევრჯერ არის და სხვათა შორის მისი ერთ-ერთი დამსახურება არის ისიც, მოგეხსენებათ პატონ პატრიკი გახლავთ ევროპის ოლიმპიურ კომიტეტის პრეზიდენტი და სწორედ ამ ორგანიზაციის ეგიდით იმართება ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალები, რომელიც გაისადმია ჩატარდეს თბილისში. მაგასთან დაკავშირებით მინდა კიდევ ოღონდ ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ. და ეს უბრალოდ იმას მოვაყოლე, რომ არა ეს მეგობრობა და ასე ვთქვათ დამოკიდებულება მან დიდი როლი შეასრულა ბუნებრივი ამ ყველაფერში. ჩამოდის ასევე დაახლოებით 60-მდე სტუმარს ველოდებით ჩვენ სხვადასხვა ქვეყნებიდან. აქ საუბარი არის უკრაინის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტზე, რატონ სერგეი ბუბკაზე, საუბარი არის საბერძნეთის ოლიმპიური კომიტეტის, პოლონეთის ოლიმპიური კომიტეტის, სლოვაკეთის ოლიმპიური კომიტეტის, ბალტიის სამივე ქვეყნის, ასევე რუსეთის, ნუ ბუნებრივია სომხეთის და აზერბაიჯანის, კვიპროსის და კიდევ არა ერთი, ახლა შეიძლება რაღაც გამომჩეს სულ 60-მდე სტუმარი ჩამოვა. არ არის პრობლემა. ხო და აქედან გამომდინარე უკვე თვითონ სტუმართა რიცხვის და რაოდენობას ალბათ მოწმობს იმაზე თუ რა დონეზე არის და ღონისძიებებზე საუბარი. ამ ღონისძიებასთან დაკავშირებით
გაიხსნება სეოკის ოფისში დაგეგმილია, ნუ ბუნებრივია დაგეგმილია თავუპირველესად შეხვედრა ბატონ პრემიერ-მინისტრთან, ბატონ ირაკლი ღარიბაშვილთან, რა თქმა უნდა ქვეყნის პრეზიდენტთან, ბატონ გიორგი მარგველაშვილთან და ასევე გამართება, გაიხსნება მონუმენტი ოლიმპიური ჩემპიონების, როგორც ისეთ 34 ოლიმპიური ჩემპიონი იყო საქართველოს. ეს ყველაფერი მოხდება ოდა ოლიმპიურ ჩემპიონებს ასე მსგავსი სახელწოდებით და ეს ყველაფერი იქნება სეოკის ოფისში, წინეზუში. შემდეგ პრეზიდენტზე და პრემიერ-მინისტრთან შეხვედრაზე უკვე მოგახსენეთ. ასევე დაგეგმილი არის პიონერთა ახალგაზრდულ სასახლეში გამოფენა ბავშვების, რა თქმა უნდა, ოლიმპიურ თემატიკაზე. შემდეგ თავარი სანახაობა უკვე ჩვენ გველის და მოსახლეობა სელის საღამოს 17 საათიდან რუსთაველის თეატრში გალა წარმოდგენა იქნება, სადაც მთლიანად განული არამხოლოდ დამოუკიდებელი საქართველოს, არამედ საერთო პერიოდის ქართული სპორტის და ოლიმპიური მოძრაობის, ასე ვთქვათ. მოკლედ ძალიან დიდი ღონისძიება, რამდენი დღე გაგრძელდება? ორდღიანი ღონისძიება იქნება და მე ვიმედოვნებ, რომ ყველაფერი, რა თქმა უნდა, ბუნებრივია ჩაივლის ისე, როგორც დაგეგმილია. ოლიმპიური მოძრაობა, ეროვნული ოლიმპიური კომიტეტი, ეს მარტო ჩემი აზრი არ არის, არის საერთოდ ქვეყნის, ნებისმიერი ქვეყნის დამოუკიდებლობის ერთ-ერთი ატრიბუტი, იგივე ჰიმნი, იგივე და ეს დამოუკიდებელი ეროვნული ოლიმპიური კომიტეტი და ბუნებრივია ამ 25 წლის იუბილე აღნიშნე იტალიის სეოკთან შედარებით 25 წელი, რა თქმა უნდა, მცირე პერიოდია, მაგრამ რა თქმა უნდა, ამის აღნიშნა ტომას ბახი, ამ დონის ფუნქციონერი და მეთანხმები ნებისმიერი ქვეყნის, ვთქვათ, იუბილეზე, სეოკის იუბილეზე არ ჩადის და ეს, რა თქმა უნდა, დიდი პატივია როგორც ჩვენი ქვეყნის, ასევე ჩვენი. ეს მეტყველებს კიდევ ერთხელ კახა, შეიძლება ეხა ზანქებაში ჩვენი ორგანიზაციის რაღაც კებაში ჩამეთვალოს, თუმცა ნუ ფაქტად რჩება, ბუნებრივია მოქმედებს ეს სეოკის ავტორიტეტზე, რამე თუ სწორად აღნიშნა თქვენ საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი, ბუნებრივია სხვადასხვა, ხა ის არ შეუსრულდება მრგვალი თარიღი ოლიმპიურ კომიტეტს, ბუნებრივია ყველგან ვერც მოიცლის და არც მოიცლის, რომ ჩავიდეს და მან გადაწყვიტა, სხვადასხვა ეს შეთავაზება მოხდა 2014 წლის სოჭის ოლიმპიადაზე, მაშინ პირადად ბატონი პრეზიდენტი ლერი ხაბელოვი და გენერალური მდივანი ემზარ ზენაიშვილი შეხვდნენ მას, ნუ ეს შეხვედრის თემას უცხო იყო, თუ საჭირო იქნება გავიხსენოთ, თუ საჭირო არა, ეს მაშინ რა აჟიოტაჟიც მოყვა ბუნებრივია, რა თქმა უნდა, სოჭში გამგზავრებას კი ბატონო მონაწილეობას და აქედან გამომდინარე მან თვითონ გამოსახა სხვადასხვა სტრუქტურებში, თქვა სამთავრობო იქნება საზოგადოება, თვითონ სპორტულ სამხაროშიც შეიძლება ითქვას ჩვენთანაც სხვადასხვაობა გამოიწვია. მე მინდა კახა ვისაუბროთ ამ პიროვნების ირგვლივ ორი სიტყვით. ტომას ბახი არ არის ძირფასო მეგობრებო, მხოლოდ თქვა სპორტული ფუნქციონერი, წარმატებული სპორტული ფუნქციონერი და ავტორიტეტული პიროვნება, იგი საკმაოდ ისეთი მასშტაბური სპორტული ფიგურა, იგი არის ოლიმპიური ჩემპიონი. კახა ისაუბრებს მის შესახებ და ასევე გაკვრით შევეხოთ კახა მის აი ამ პიროვნულ თვისებას, რომელიც თქვა, რომელსაც ჩვენ შევეხეთ სოჭის ოლიმპიადასთან დაკავშირებით, ბოიკოტს გულისხმობთ. ჩვენი შეხვედრა, უფრო სწორად ჩვენი სელკის ხელმძღვანელების შეხვედრა ბატონ ტომას ბახთან მოხდა სოჭში და სხვათაშორის, ნუ მანამდეც ბუნებრივია მოხდა შეხვედრა, ძალიან ბევრი შეხვედრა იყო, თუმცა არა სოკის პრეზიდენტის რანგში. იმ პერიოდში ტომას ბახი იმყოფებოდა გერმანიის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი და ესეთ დონეზე ბუნებრივია შეხვედრები იყო, თუმცა საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტის რანგში პირველი შეხვედრა სწორედ სოჭში მოხდა და ეს იყო თავად ბახის, ასე ვთქვათ, სურვილი, რამე თუ ინიციატივა, დიახ, იმიტომ რომ მან გამოთქვა სურვილი, რომ შევხვედროთ ჩვენ, რათა ჩავედით ჩვენ სოჭში, ანუ არ გამოუცხადეთ ბოიკოტი და საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტისთვის ბუნებრივია ძალიან ბევრს ნიშნავს, როდესაც ქვეყანა
ბოიკოტა აკონცხადებს ოლიმპიური ოჯახის წევრი ეს თუ რა შედეგები შეიძლება მე ამას მოყვეს ამაზე ამაზე ძალიან ბევრი ვისაუბრო უკვე მე სხვა დრო წინა პერიოდებშიც და ამაზე არ შევჩერდები და სწორედ მაშინ მოგცა მან თანხმობა რომ იგი აუცილებლად ჩამოვიდოდა ოქტომბერში ჩვენ იუბილეზე და რა თქმა უნდა ასრულებს სიტყვას და ჩამოდის რაც შეიძლება თქვენ აღნიშნეთ მის ასე ვთქვათ სპორტულ მიღწევებს კარიერას სწორად თქვით რომ იგი მხოლოდ წარმატებული სპორტული ფუნქციონერი არ არის იგი ასევე არანაკლებ წარმატებული სპორტსმენი იყო აქტიური სპორტსმენი 1976 წელს ტომას ბახი მონრეალის ოლიმპიურ თამაშებზე გახდა ოლიმპიური ჩემპიონი ფარიკაობაში დიახ ფარიკაობაში და ნუ ოლიმპიური ჩემპიონობა კიდე ერთეულ თახვედრია ალბათ ყველა მიცით ახ ყველა ვერ გახდება ბუნებრივია ოლიმპიური ჩემპიონი ეს უკვე მეტყოლებს იმაზე თუ რა დონის მაღალი სპორტსმენი იყო იგი მას შემდეგ ბუნებრივია ამით მას სპორტული კარიერა არ დაუმთავრებია თავისთავად და აქტიურად იყო რა თქმა უნდა სპორტში ჩართული აგრძელებდა სპორტულ კარიერას ახლოვდებოდა მოსკოვის ოლიმპიური თამაშები მოსკოვში და ყველამ კარგად ვიცით ალბათ შეხსენება არ არის საჭირო რომ მოსკოვის ოლიმპიური თამაშებმა განიცადა ასე ვთქვათ დანაკლისი სხვადასხვა ქვეყნების კაპიტალისტური დანაკის კი ბატონო ბოიკოტი ნუ რაც გამოწვეული იყო ეხლა ნუ ამერიკის შეერთებულ შტატები და ასე შემდეგ და ტომას ბახი მათ შორის იყო გერმანიის დელეგაციაც ფედერაციული რესპუბლიკა კი ბატონო ფედერაციული რესპუბლიკა და ბუნებრივია ტომას ბახიც აქედან გამომდინარე ვერ მოხდა მოსკოვის ოლიმპიურ თამაშებზე, ვერ გამგზავრა მოსკოვის ოლიმპიურ თამაშებზე. ეხლა ვერავინ ვერ იტყვის მან მეორე ოლიმპიური ოქროს მედალი დაკარგა თუ არ დაკარგა, ეს უკვე აგაზე უკვე ეს ისეთი საუბარი იქნება, თეორიული მსჯელობა იქნება, თუმცა ფაქტი ფაქტად რჩება, რომ მან გამოთქვა ძალიან დიდი იმ პერიოდში და შემდეგაც გამოთქვა უკვე მე არაერთხელ გავცნობი ვარ მის ასე ვთქვათ ინტერვიუებს სხვადასხვა სპორტულ გამოცემებში ჯერ კიდევ როცა გერმანიის ოლიმპიურ კომიტეტის პრეზიდენტი იყო აი მაგდროინდელ ინტერვიუებსაც და ძალიან ხშირად იგი ახსენებს და სინანულით იხსენებს იმ ფაქტს და იმ გარემოებას რომ 80 წლის ოლიმპიურ თამაშებზე მას არ მიეცა შესაძლებლობა კიდევ ერთხელ დაემტკიცებინა თუ რას წარმოადგენდა ის და ვთქვათ კიდევ ერთი რომელიმე სინჯის მედალი აეღო ნუ ეს ამით რისი თქმა მინდა რომ ოლიმპიური თამაშების ბოიკოტი ძალიან ცუდია ზოგადად და ნუ არც ერთი ქვეყნისთვის და ბუნებრივია არც ერთი ქვეყნის სპორტსმენისთვის მას კარგი არ მოუტანია. ხახა ახლა რომ დაუბრუნდეთ ისევ ჩვენს ოლიმპიურ კომიტეტს განვლილ ისტორიას ქალბატონი ნონა გაფრინდაშვილის შემდეგ საქართველოს ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი 96 წელს გახდა ჯანო ბაგრატიონი და ხოლო გენერალო მდივნად ემზარ ზენაიშვილი აიჩეს ბატონი ემზარი მართლაც ქართული ოლიმპიზმის დამოუკიდებელი საქართველოს ოლიმპიზმის ერთ-ერთი ფუძემდებელი შეიძლება ითქვას რომელიც დღემდე მოღვაწეობს ამ თანამდებობაზე აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ბატონ ემზარს მივულოცო იუბილე 10 სექტემბერს თუ სწორად მახსოვს იყო ბატონი ემზარის იუბილე უსურვო წარმატებები ესე იგი ეს წინა პერიოდი ანუ დაარსების დღიდან სადღაც 2000 წლების 2000 წლის დადგომამდე იყო ერთგვარად მოსამზადებელი პერიოდი ურთულესი და მოსამზადებელი რა თქმა უნდა 92 წელს მიიღეს ჩვენი ეროვნული ოლიმპიური კომიტეტი მსოფლიო საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის დროებით ასოცირებული დროებით პირობით წერო და ერთ წელიწადში 93-ში უკვე ჩვენი ეროვნული ოლიმპიური კომიტეტი გახდა საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის ოჯახის წევრი. ესე იგი მოსამზადებელი პერიოდი იყო თქვით და მომავალი წარმატებების წინ 2002 წლიდან იწყება ქართული ოლიმპიზმის მე არ შემეშინდება რომ თქვა აღორძინების ხანა, როდესაც მომავალი პრეზიდენტის ბადრი პატარკაციშვილის თაოსნობით დაფუძნდა საქართველოს ოლიმპიური ფონდი, ბატონი ბადრი როგორც ვიცი 2004 წელს აირჩიეს სეოკის პრეზიდენტად, სწორედ პატარკაციშვილის დროს მისი პრეზიდენტობის პერიოდს უკავშირდება დამოუკიდებელი ქართული სპორტის ისტორიაში პირველი ოლიმპიური ოქრო, ორი ოქროს მედალი ზვია და ორი ასანიძე. აი ამ პერიოდზე ეს პერიოდი მინდა გავიხსენო, შენ იმ პერიოდში ხარ სეოკში მოღვაწეობდი და ასე ვთქვათ შენს თვალწინ განვითარდა ის მოვლენები ჯერეს როგორც ვახსენეს
ტერმინი სიამაყით აღორძინების პერიოდი ქართული ოლიმპიზმის და შემდეგ უკვე ალბათ ყველაზე შავი ფურცელი ქართული ოლიმპიზმის ისტორიაში, რაც მოგვიანებით მოხდა, რა თქმა უნდა. 80 ქალბატონ ნუნაცი დაიწყებ ფუცეპ 99 წელს პირველი პრეზიდენტი 93-ში გვაღიარეს როგორც აღნიშნე და სხვათაშორის პირველი საქართველოს დებიუტი, ქართულ სპორტსმენთა დებიუტი შედგა 93 წელს ვალკენსვარში ახალგაზრდულ ოლიმპიურ ფესტივალზე, იმავე ფესტივალზე რომელიც უნდა გამართოს გაისად თბილისში და შემდეგ იყო უკვე ბატონი ჯანო ბაგრატიონის პერიოდი, პირველი ოლიმპიური თამაშები, ზამთრის დიდი ოლიმპიური თამაშები იყო 1994 წელს, როდესაც დამოუკიდებელმა საქართველომ ლილეჰამერში მიიღო მონაწილეობა და შემდეგ ბატონი ჯანო ბაგრატიონის პერიოდი. ეს პერიოდი, რაც ახლა ამ წუთას ჩვენ საუბრობთ, რა თქმა უნდა 90-იან წლებში ეს იყო ძალიან ისეთი ქვეყანაში რთული ვითარებას იყო, სპორტშიც არანაკლებ ცუდი ვითარება იყო აქედან გამომდინარე და აი რის ვაი ვაგლახით მართლაც მივიწევდით ნაბიჯ-ნაბიჯ წინ და ამიტომაც იყო რომ თქვა ოლიმპიურ თამაშებზე ესეთ ხელშესახები წარმატება სამწუხაროდ არ ქონია და 96-2000 წლებს იმიტომაც ვეძახდით ჩვენ და ზოგადად ქართული სპორტის გულშემატკივარი ბრინჯაოს ხანას და ზუსტად 2002 წელს ნამდვილად ესე იყო ბატონო კახა და არ უნდა მოგვერიდოს ბუნებრივია ჩვენ ამის თქმა, რომ არა დიდი ქველმოქმედი ბატონი ბადრი პატარკაციშვილი მართლა კაცმა არიცის აი რა ვითარებაში რა როგორ წარიმართებოდა შემდეგ იგივე ათენის ოლიმპიადაზე გვეყოლებოდა თუ არა, საერთოდ გუნდი გვეყოლებოდა თუ არა, გამგზავრება მოხერხდებოდა თუ არა, დაწყებული პერიოდი და დამთავრებული ავიღებდი თუ არა, საერთოდ აი ძალიან ურთულესი პერიოდი იყო და აი ზუსტად მაშინ საჭირო დროს თუ შეიძლება ეთქვას საჭირო ადგილას გამოთქმა რო არსებობს ქართულ სპორტში გამოჩნდა ბატონი ბადრი პატარკაციშვილი, მან დაარსა ოლიმპიური ფონდი, რას ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ხდებოდა სრულიად უანგაროთ, არანაირი ასე ვთქვათ მოგებას თუ შეიძლება ეთქვას ეს აქედან არელოდა, ბუნებრივია სრული კეთილი ნება იყო მისი, რაც მან მაშინ განახორციელა და 2002 წელს ოლიმპიურ ფონდი მოევლინა მშველელად ქართულ ოლიმპიზმს, ქართულ სპორტს და მილიონები იმ პერიოდისთვის ქართული სპორტ საქართველოსთვის ზოგადად არნახული თანხები ჩადო ბატონმა ბადრიმ, მილიონებზე აქ საუბარი, 100 და 200 ათასებზე არა, აქ არის მილიონებზე საუბარი, რაც მაშინ ბატონმა ბადრიმ გაიღო და აი ერთ-ერთი იგივე ოლიმპიური ჩემპიონების პრიზიორების საპრიზო ერთ-ერთი განვითარებულ წარმოქმნებშიც კი 400,000 საპრიზო ფონდი იმ პერიოდისთვის არავის არ ქონდა, რაც მაშინ ბატონმა ბადრიმ დააწესა და ოლიმპიურ ჩემპიონებზე და ნუ ერთ-ერთი შეიძლება ითქვას რომ ეს 90% თუ 100% არა ათენისის წარმატება, მხოლოდ ბადრი ბატარკაციშვილის დამსახურება იყო. აი შემდეგ რა იყო ამის შესახება აუცილებლად მინდა ვისაუბროთ, ოღონდ ჩვენს ეთერში ხომ ცირე სარეკლამო ჭრის დროა და ახლობით 2-3 წუთში სპორტული პანორამა სტუმართან ერთად, კახაბერიძესთან ერთად დაბრუნდება. აღმოაჩინეთ სპორტული მედლის მეორე მხარე. სპორტული პანორამა. კახაგელაშვილთან ერთად. სპორტული პანორამა ბრუნდება პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად. შეგახსენებთ, ჩვენი სტუმარია კახაბერიძე, საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი. საუბრობთ ქართულ დამოუკიდებელი საქართველოს ოლიმპიურ მიღწევებზე, გამვლილებზე. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ვიფასო მეგობრებო, 6 ოქტომბერს სამ დღეში აღინიშნება სეოკის, საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის დაფუძნებიდან 25 წლის იუბილე. პომპეზურად ჩამოდიან ძალიან ბევრი მაღალი რანგის სტუმრები, მათ შორის საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი ტომას ბახი, კიდევ არაერთი მაღალი რანგის სტუმარი. ჩვენ რეკლამამდე საუბრობდით გამვლილ წლებზე, სეოკის დაარსებიდან დღემდე, ჯერ არ მოვსულოთ დღევანდელ დღემდე. შევჩერდით 2002 წელზე, როდესაც ბადრი პატარკაციშვილმა დაარსა ოლიმპიური ფონდი, 2004-ში ბატონი ბადრი სეოკის პრეზიდენტი გახდა და 2007 წელს ხელისუფლების, მაშინდელი ხელისუფლების მეცადინეობით შეიძლება ითქვას
სეოკის აღმასკომის რიგარე შეხტომა მიიღო ესეთი ოდიოზური გადაწყვეტილება და თანამდებობიდან გადააყენა პიროვნება, რომლის პირადი დამსახურება იყო იმ პერიოდში ქართული ოლიმპიზმის აღორძინება და თუნდაც დღევანდელ დღეს, რომ ვთქვათ, ქართულ ოლიმპიურ ოჯახში გეგმავთ როგორც ფუნქციონერები, ასევე უბრალო გულშემატკივრები, რიგითი გულშემატკივრები, ვთქვათ, ოლიმპიურ ოქროს, ვთქვათ, სხვადასხვა ოლიმპიური სახეობის განვითარებას. ეს ყველაფერი დაიწყო სწორედ აი ამ პიროვნების მიერ. ესე იგი, კახა, რა ხდებოდა იმ პერიოდში, შენ თვალწინ გაიარა ამ მოვლენებმა? და სხვათა შორის, კახა, მინდა გითხრა, რომ ის ის ერთი წელიწადი, ასე ვთქვათ, უფრო სწორად ის პერიოდი, რაღაც ერთი თვე მონაკვეთი რაც იყო, ეს ძალიან დიდი დაძაბულობა ხო იმ პერიოდში. ჩემში დღესაც იწვევს ძალიან დიდ უმადურობის გრძნობას, რაც მაშინ მოხდა, ზოგადად ბატონი ბადრისა, ზოგადად ოლიმპიური კომიტეტის მისამართით და წინააღმდეგ. და ეს მართლა ძალიან დიდი შავი ლაქა იყო, ზოგადად ქართული სპორტის მიერ, არ მომერიდება ამ სიტყვის თქმა, დიდი შავი ლაქა, რაც მაშინ ისტორიაში ქართული სპორტის და ჩვენ იულად გადავრჩით კიდე საერთაშორისო მხრივ, რომ ამ ყველაფერს არ მოყვა ძალიან სერიოზული სანქციები და ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, გამოხმაურება მაშინდელი პრეზიდენტის ბატონი ჟაკ როგის მხრიდან. რამე თუ ისეთი, ასე ვთქვათ, არასწორი, რა ვიცი, მოქმედებებით, ხერხებით და ყველანაირი რაც მაშინ დაწერილდა ბატონ პრეზიდენტის ზოგადად გადასაყენებლად, ხო, არანაირ კრიტიკას არ უძლებდა. ზუსტად ბატონი ემზარ ზენაიშვილის და ბატონი ლერი ხაბელოვის უდიდესი დამსახურება იყო ამ ყველაფერში, რომ თუ შეიძლება ეთქვას, ეს ყველაფერი, ეს ძალიან დიდი სიბინძური, რაც მაშინ დაწერილდა, ასე ვთქვათ, კარგად შეფუთული მივიდა საერთაშორისო კომიტეტამდე. გამოიწვია წონასწორობა, შეინარჩუნა ქართული ოლიმპიური და მაგიტომაც მოხდა, ასე ვთქვათ, გათანაბრდა ეს რაღაც და მაგიტომაც მოხდა, რომ სერიოზული, ასე ვთქვათ, დარტყმა იმ პერიოდში საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტმა ჩვენმა სეოკმა არ მიიღო. ჩვენ შემდეგ ჰქონდა პეკინის ოლიმპიადა, ახა, და უკვე მაშინ ბატონი გოგითოფაძე იყო მოვალეობის შემსრულებელი, ბატონი ვერ ხარ. წარმატებული ოლიმპიადა. წარმატებული და იმ პერიოდშიც კარგად გემახსოვრებათ და ყველა შემახსოვრება, რომ ერთი პერიოდი ტრიალები და მუსირებდა აზრი, ნუ ზოგადად ვითარებაში მიმდინარეობდა ჩვენთვის ის ოლიმპიური თამაშები, მაგის გახსენება და უკვე ესეც და მუსირებდა აზრი, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა წამოსულიყავით იქიდან, პეკინის ოლიმპიადიდან, და თვითფრინავიც კი იყო გამოგზავნილი ამისთვის. და ზუსტად მაშინაც ბატონმა ემზარმა, ბატონმა ლერიმ და ბატონმა გოგითოფაძემ ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, უშუალოდ შეხვდნენ ჟაკ როგს და ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ჩვენი ხელისუფლება, ასე ვთქვათ, მაშინ დაერწმუნებინათ იმ გასაგებში, რომ ჩვენ დავრჩენილიყავით და საბოლოოდ აღმოჩნდა მართებული, ხო, ეს გადაწყვეტილება, რამე თუ მას შემდეგ ჩვენ სამი ოქროს მედალი მოვიპოვეთ და იმ გამარჯვებით უნებრივია გამდგომარეობა იყო მაშინ დათქმულ ხარ, არა მარტო დელეგაციის თქვენ ხოთაშორის გამახსოვრება, ხა პირდაპირ ჩართვაც გავაკეთეთ. კი ბატონო, მე და შენ რადიო იმედის ეთერში რამის მდგომარეობა აღწერე შენ ერთ-ერთ ჩართვაში, ნაკლებად ვისაუბრეთ ჩვენი სპორტსმენების მზადების პროცესზე, აი ეს რა მდგომარეობა და როგორი ასეთი დათრგუნული სიტუაცია იყო მთლიანად და ბუნებრივია საქართველოში მაშინ. საერთოდ ჩვენისთან პატარა ქვეყნის და ასეთი ძიმე ქარტეხილების ქვეყნისთვის საერთაშორისო წარმატება სპორტში, სპორტის წარმატება უდიდესი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა. ერთადერთი ნათელი წერტილი მაშინ ასე მოჩანდა ყოველ შემთხვევაში ჩვენ ასე გვეგონა, რომ აი ქვენი აქტივი საქართველოში დარჩენილი, ასე ვთქვათ, ხალხის იყო ზუსტად ის, მისჩერებოდნენ ტელევიზორს, იგივე ცირეკიძის გამარჯვებას, იგივე პერშინთან და ასე შემდეგ, და მათ დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი სიხარულის ცრემლი დაიბარა. რა თქმა უნდა, სიხარულის ცრემლი, რა თქმა უნდა. და ნუ კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რომ ეს ყველაფერი იყო მართებული და ის თუ რა მოხდებოდა შემდეგ, ჩვენ რომ მართლა წამოსულიყავით და ასე შემდეგ, ეს უკვე საკი განხილვის თემაა, სად ვიქნებოდით ეხლა, ეგეც საკი განხილვის თემაა. იმის შემდეგ 2008 წელს სეოკის პრეზიდენტი გახდა გიანა ცვლიშვილი. მე მინდა პირადად ჩემი სუბიექტური აზრი გამოვხატო, რომ დავაფიქსირო, რომ გიანა ცვლიშვილი, მიუხედავად იმისა, რომ თქვათ, იყო იმ ხელისუფლების, ასე ვთქვათ, პროტეჟე, დობით აღჭურვილი პირი, იყო
საკმაოდ წარმატებული და ძალიან კარგი ოლიმპიური პრეზიდენტი, ბატონი გიაც დაიკავებს რა თქმა უნდა იმ ღირსეულ ადგილს საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტთა შორის, როგორებიც იყვნენ იგივე ნონა გაფრინდაშვილი, თავის დროზე როგორც პრეზიდენტს გულისხმობ, ბადრი პატარკაციშვილი, ჯანო ბაგრატიონი. დღესდღეობით ლერი ხაბელოვი ხელმძღვანელობს საქართველოს ეროვნულ ოლიმპიურ კომიტეტს. აი დღეს რა ხდება ამის თაობაზე, ჩვენ ახლა მე არ მიდა პრობლემურ საკითხებზე და ვთქვათ ისეთ თემებზე ვისაუბრო, რაც ჩვენს ჩემი გადაცემის ფორმატს არ შეესაბამება, ვთქვათ გეგმებზე, ორგანიზაციების პრობლემებზე. ამაზე არის სხვა გადაცემა ჩვენს ეთერში, ეს არის თითო მარინაშვილის სპორტაიმი. მოგვიანებით მინდა ასევე ვახსენო სპორტაიმი, რომელიც ორშაბათს, ტრადიციულად ორშაბათს გადის და ვინ იქნება ამ გადაცემის სტუმარი. მე მინდა უბრალოდ კითხო კახაი, დღევანდელ დღეს ლერი ხაბელოვის და ემზარ ზენაიშვილის თაოსნობით სიტუაცია ქართულ სპორტულ ოლიმპიურ ოჯახში არის თუ არა შეიძლება ითქვას იდეალურთან მიახლოებული? კახა, გია ნაცვლშვილი ახსენეთ ორი სიტყვით, რა თქმა უნდა ვიტყვი მასაც, რამე თუ ბუნებრივია მასთანაც მომიწია მუშაობა და მინდა აღნიშნო, რომ სწორად თქვენ მართლაც ერთ-ერთი გამორჩეული პრეზიდენტი, განსხვავებული პრეზიდენტი იყო ყველა დაწინამორბედი პრეზიდენტებისგან ბატონ გია ნაცვლშვილი და აუცილებლად მინდა აღნიშნო, რომ მან ძალიან დიდი მოამაგე ქართული სპორტსმენების და საერთოდ ოლიმპიზმისთვის და ზოგადად ქართული სპორტისთვის და სხვათა შორის ლონდონის ოლიმპიურ თამაშებზე სწორედ გია ნაცვლშვილის ხელმძღვანელობით დამოუკიდებელმა საქართველომ აიღო ყველაზე მეტი მედალი რაოდენობრივად, 7 მედალი. ახლა რაც შეეხება დღევანდელობას უკვე, ხო, ბატონ ლერი ხაბელოვი ასე ვთქვათ, შინ დაბრუნდა თუ შეიძლება ითქვას, რამე თუ უბრალოდ იმ 4 წლიან მონაკვეთში, როდესაც ბატონი ბადრი პატარკაციშვილი იყო, უფრო სწორად 3 და შემდეგ 1 ბატონი გოგე, იგი იყო პირველი ვიცე-პრეზიდენტი მაშინ და ნუ ასე ვთქვათ ქართულ ოლიმპიაში და ზოგადად ოლიმპიურ ოჯახში კარგად ჩახედული და ასე ვთქვათ მისთვის ეს გარემო უცხო არ ყოფილა და თავიდან შეგუება ამ ყველაფერს არ უხდება თავისთავად. და ბატონი ემზარ ზენაიშვილს ბუნებრივია აღნიშნეთ თქვენ, ასევე ბატონი ელგუჯა ბერიშვილი პირველი ვიცე-პრეზიდენტი, ალბათონ ნინო სალუქვაძე ყველასათვის საყვარელი და ლეგენდარული რეკორდსმენი სპორტსმენი, ასევე ბატონ მამუკა ხაბარელი. ანუ ეს გუნდი ბუნებრივი არის ის გუნდი, რომელსაც ძალიან ბევრი წარმატების მოტანა შეუძლია ოლიმპიური ოჯახისთვის და ასეც არის ჩვენ უკვე ბატონ ლერის ხელმძღვანელობით უკვე დაიწყო სერიოზული პროექტების განხორციელება, იგივე ეს ოდა ოლიმპიურ ჩემპიონებს, ასევე 5 ტონეული გამოიცემა ოლიმპიურ 5 ტონეული ბატონიშვილის, ასევე ჩვენ უკვე გამოიცა და რამდენიმე დღეში უკვე თითო ეგზემპლარია, მაგრამ უკვე ბევრი იქნება ოლიმპიური საბავშვო ენციკლოპედია, რომელიც არ ყოფილა საერთოდ ქართულ რეალობაში, არ არსებობს საერთოდ და ძალიან ბევრ წამყვან ქვეყნებშიც მსგავსი რამ არ არსებობს საბავშვო ოლიმპიური ენციკლოპედია. ძალიან ძვინვალე შეასრულა ეს და ყველაზე მნიშვნელოვანი კახარი თითქმის მინდა არის ის, რომ გარდა იმისა, რომ პირველია, ხო, ეს მთელ სოფლიოში ჩვენ გეგმავთ, რომ ოლიმპიური კომიტეტი გეგმავს, რომ ყველა სკოლაში შევიდეს ეს საბავშვო ენციკლოპედია და მე მგონი არ იქნება ცუდი, ხო, ალბათ დამეთანხმებით, რომ იცნობდნენ ბავშვები, ხა ბევრმა ახალმა თაობამ ბუნებრივი არ იცის თუ რა წარმოადგენს ზოგადად ოლიმპიზმი, სპორტი, სპორტსმენები რა უთქვამდნენ ჩვენს ქვეყანას სახელს და ასე შემდეგ. წინ კიდევ ბევრი რამ არის დაგეგმილი ბუნებრივია 2016 წლამდე, არ კიდევ ორი წელი, ანუ შემდეგ მომდევნო საარჩევნო ყრილობამდე, ასე ვთქვათ, და ნახევარი უკვე გაილია. მე რაც ჩამ ეს კიდევ არასრული ჩამოთვალე, ძალიან ბევრი დრო არ გვაქვს, მე როგორც დრო არ არის სამწუხაროდ, დრო არ გვაქვს, თორე და ძალიან ნახევარი გადაცემა შეიძლება არ იყოს ამ ორ წელიწადში. მე მინდა და გაგახსენებინა ჩვენი დიდი სპორტსმენები, რომლებმაც ოლიმპიადაზე წარმატება მოიპოვეს საბჭოური ეპოქის პერიოდში, მაგრამ სამწუხაროდ დრო არ გვაქვს, იწურება ჩვენი დრო, ჩვენი ხმის ოპერატორი
Ninon Shalamberidze, ყველა ჩვენი საყვარელი მეგობარი, კოლეგა, გვანიშნებს რომ უკვე დრო იწურება. სანამ დრო თქვიდა. კი, ის მაგას. ჩვენი მთავარი დევიზი არის, როგორც ყველა წინა ოლიმპიურ თამაშებზე იყო, უკეთ ვიდრე წინა ოლიმპიურ თამაშებზე და საბედნიეროდ ყოველთვის სრულდებოდა ეს დევიზი, დადებითად, ბუნებრივია და გადაჭარბებითაც. ამჯერადაც ჩვენი მთავარი დევიზი არის უკეთ ვიდრე ლონდონში. ლონდონზე უკეთესად ნამდვილად უნდა გამოვიდეთ. დარწმუნებული ვარ, რომ ბატონ ლერის ხელმძღვანელობით ბუნებრივია ჩვენ ამ მიზანს მივახცევთ. ღმერთმა გისმინოთ. ეხლა სანამ დავამთავრებ, მე მაინც მინდა მოვიტოვე რამდენიმე წუთი, აუცილებლად მინდა შევეხო პირადად, მე ძალიან ველოდები ამ ფორუმს, ახალგაზრდა ევროპის ახალგაზრდულ ოლიმპიურ ფესტივალს, რომელიც გაიცათ 2015 წელს გამართება თბილისში. ამ ერთი კვირის წინ, დაახლოებით ერთი კვირის წინ თბილისში იმყოფებოდა ევროპის ოლიმპიური კომიტეტის დელეგაცია, რომლის სტუმრობის მთავარი მიზანი აი ამ ევროპის საფხულის ოლიმპიური ფესტივალისთვის მზადების პროცესის შემოწმება იყო, ერთგვარი მონიტორინგი, როგორია ამ დამკვირვებელთა შეფასება ხახა ამ მზადების პროცესთან დაკავშირებით და კიდევ როდის იგეგმება ამ ევროპის ოლიმპიური კომიტეტის დელეგაციის ვიზიტი თბილისში? დიახ, ეს არის ჩვეულებრივი გეგმიური, ასე ვთქვათ, შემოწმება, ამაში არაფერი განსაკუთრებული და ახალი არ არის. ყველა მასპინძელ ქვეყანაში ბუნებრივია სიტყვა სხვა არის და შეპირება სხვა არის, თუმცა ევროპის ოლიმპიური კომიტეტი რა თქმა უნდა სულ სრულ თავად დარწმუნდეს ამ ყველაფერში და ამიტომაც აგზავნის ხოლმე ჯგუფს. აპრილში იმყოფებოდნენ, ყოველ 6 თვეში ერთხელ ხდება მსგავსი ტიპის ასე ვთქვათ შემოწმებები. ბატონ იოზეფ ლიბა არის ევროპის ოლიმპიური კომიტეტების ზუსტად ახალგაზრდული ფესტივალების საკოორდინაციო ჯგუფის ხელმძღვანელი, შემფასებელი კომისიის თავმჯდომარე, თუ შეიძლება ითქვას, და ასევე სლოვაკეთის ოლიმპიური კომიტეტის გენერალური მდივანი, და იგი ყოველ ჩამოსვლის ჯერზე ყოველთვის მიდის ხოლმე ჩვენი ქვეყნიდან, უფრო სწორად ჩვენი დედაქალაქიდან, ასე ვთქვათ, კმაყოფილი, და ამჯერადაც წავიდა კმაყოფილი. მან აღნიშნა, რომ ისე როგორც ეს მან ყველა ბაზა მოინახულა თავისთავად, რა ასევე ოლიმპიური სოფელი, სპორტსმენთა საცხოვრებელი, და აღნიშნა, რომ ეს იქნება რიგით მე-13 ფესტივალი კახა, და აღნიშნა, რომ არც ერთ თუ ისე როგორც მაკეტში არის და ამ ეტაპზე როგორც მან ნახა, თუ ზუსტად ისევე დასრულდება ოლიმპიური სოფელი, მაშინ ყველა წინამორბედ 12-ზე საუკეთესო ოლიმპიური და საცხოვრებელი ექნებათ სპორტსმენებს, და ნუ ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგია, ხო? ეს ყველაფერი სპორტული ბაზაზე კმაყოფილი დარჩა. ერთადერთი ხელბურთის ბაზაზე იყო, რომ შესაძლებელია იმას, რა ქვია, დროში ცოტა ვადებში ჩამორჩება, თუმცა ეს გამოსწორებადია, ეს არაფერი განსაკუთრებული ისეთი არ არის. რაღაც რო იყოს არაფერი. ხო, ერთადერთი რაღაც ვადებში მცირე ცდომილება, ასე ვთქვათ, დასრულების ვადებში. შემდეგი ვიზიტი იქნება მარტში და ამით დასრულდება. ბოლო ვიზიტი. კი, ბოლო ვიზიტი იქნება, ასე ვთქვათ, ეს შემფასებელი მარტში და ამით დასრულდება, და შემდეგ უკვე ივლისში ჩვენ ველოდებით 59 ქვეყნის სპორტსმენებს. დიდი მადლობა კახა სტუმრობისთვის, საინტერესო საუბრისთვის. კიდევ ერთხელ აღნიშნოთ, რომ სამწუხაროდ დრო არ ყოფნის საერთერო დრო, რომ კიდევ ბევრ საინტერესო თემას, საინტერესო პიროვნებას შევეხოთ. მე აქვე გადაცემის ბოლოს შეგახსენებ ძვირფასო მეგობრებო, რომ ორშაბათს 6 ოქტომბერს რადიო იმედი სპორტული სამსახური ნაცვლ გადაცემას მიუძღვნის ქართულ ოლიმპიის, ანუ გაგრძელდება გადაცემათა ციკლი, ასე ვთქვათ, რადიო იმედის ეთერში ციკლი, რომელიც ეძღვნება ქართულ ოლიმპიზმს. გადაცემა სპორტ ტაიმში, დიდო მარინაშვილის სტუმარი იქნება სეოკის ვიცე-პრეზიდენტი, ლეგენდარული ქართველი სპორტსმენი, ტყვიის როლაში ოლიმპიური ჩემპიონი, ვერცხლის ბრინჯაოს მედლის მფლობელი ნინო სალუქვაძე, ჩვენ ვახსენეთ ქალბატონი ნინო, და რომელიც როგორც კახა ახსენა, კიდევ ემზადება რიო დე ჟანეიროს ოლიმპიადისთვის და ასევე რა თქმა უნდა წარმატებებს უსურვებთ. რაც შეეხება გადაცემას სპორტ ტაიმს, ტრადიციულად ორშაბათს 19 საათიდან შეგიძლიათ მოუსმინოთ. ამით სპორტული პანორამის დღევანდელი გადაცემა სრულდება. გესაუბრებოდათ კახა გელაშვილი, სტუდიაში ჩემთან ერთად იყო და მეხმარებოდა ხმის ოპერატორი ნინა შალამბერიძე. ნინას მადლობა, მადლობა ყველას, ვინც გვისმენდით, გაგაბზანდებოდით, უსმინეთ რადიო იმედს. ნახვამდის. ცნობილი სპორტული მოვლენების უცნობი შტრიხები. ფინალ
ნიშნულოვანი სპორტული მიღწევების გაუხმაურებელი დეტალები. ლეგენდარული სპორტსმენების რეალური ისტორიები. შრალი სპორტული სტატისტიკის მიღმა. აღმოაჩინეთ სპორტული მედლის მეორე მხარე. სპორტული პანორამა. კახაგელაშვილთან ერთად.